გამარჯობათ, მოკლედ აკაუნტს რო ვითომ რო უნდა გამეყიდა, ახალი სიახლეებიც დავამატე. მოკლედ პირველი 60 ლეველზე გადავედი, ვარ 29 კოლექტორზე ეხლა და ვიყიდე აი ეს მანით, დავაგდე კიდევ ეს ჩანთა. და ვიყიდე ერთი გასამაქსი მანქანა და ახლავე განახებთ. ოხ. აქ გადავიდეთ და აი ისიც ეს არის პირველ ლეველზე, ესეთი მყავს და ესეთი იქნება მეორე ლეველზე. მას უნდა 8 ცალი მატორი, რომ გადავიყვანო ეგრევე მეორე ლეველზე. აი ეს. კიდევ ეხლა ერთი მისია შესრულებული მაქვს, ორი დამრჩა და ეისზეც გადავალ. ეხლა მალე აი ამ ნაგლეჯებს ვაგროვებ, განახებთ. აი 7 ცალი მაკლია და უნდა ვიყიდო კიდევ ერთი ცალი მანქანა. და ეხლა განახებთ თუ რომელი მანქანაა. ოი, ეს გამოვწიო. ეხლავე განახებთ. აი ეხლა ეს ჯიპი უნდა ვიყიდო რა. ან შეიძლება თოფებიდან ვიყიდო რომელიმე თუ იქნება. თოფებიდან ერთი კრისტალი რაც ეღირება და თუ რამე მომივა, იმას ვიყიდი. არა, თოფებიდან არაფერი არ მოდის. ჩანთებიდანაც არაფერი. არც კასკებიდან და არც აქედან მხოლოდ ეს მომდის, ეს და ეს. აჯმური რაღაცეები მომდის რა. და აი ეს მომდის კიდე. ეს და ესეთები რა. ნუ მოკლედ და ნიღბებიდანაც არ მომდის წესიერი რამე და მოკლედ ისევ ჯობია რომ არ გავაუბედურო აკაუნტი და სანამ დრო მაქვს ვიყიდო ეს მანქანა. მოკლედ თუ კიდევ რამეს დავამატებ, ყველაფერს გაგაგებინებთ რა. და ეხლავე გეტყვით თუ 61-ზე როდის გადავალ. ნუ ჯერ გვიანია, მაგრამ მაინც არა უსვამ რა. 30 კოლექტორზე საკმაოდ ბევრი მომიქუჩებია და 30-ზე შეიძლება მალე გადავიდე. თუ კიდევ ესე გავაგრძელებ, მაშინ მალე გავაკეთებ. მოკლედ კიდევ, ანუ იუსები უკვე ჩავრიცხე, მაგრამ ანუ არ გადამიღია ვიდეო, დამავიწყდა, მაგრამ კიდე უნდა ჩავრიცხო და ვიყიდო Royal Pass-ი. Royal Pass-იდან იუსებს რომ მომცემს, იმ Royal Pass-იდან რომ იუსებს მომცემს, უკვე უნდა გადავიდე ჯოკერის M4-ზე რა. და უნდა ვეჩალიჩო ჯოკერს. ეს არის უკვე მაქვს ლეველი, 7 ლეველი. ანუ ძალიან მინდა რომ დავაგდო რა და აი ძალიან მინდა. და რო დავაგდო ეგრევე YouTube-ზე დავდებ თქვენთან ერთად. ორი ყუთი ამის გახსნილი მაქვს, ორი გარანტირებული მეთქი. ორი ყუთი გახსნილი მაქვს მოკლედ ჯერ. აქედან აი ესეც არის ბაგისა თურმე. მოკლედ აქედან ყველაზე ძალიან პირველ ადგილზე მინდა რომ დავაგდო ჯოკერი. აი ეს რომ მომცემს ისა იუსებს და კიდევ მინდა აქედან მოიცადე რომელი მინდოდა? სად არის? აღარ არის? მე ხანძრისის მინდოდა, მაგრამ თუ ის არ იქნება, აი ეს მაინც იყოს. ან აი არა ეს არა, აი ეს. არა. აი ეს მინდოდა და მე ხანძრისა. ანუ ეს დამიგდოს და ჯოკერი და მეტი არ მინდა არაფერი რა.. თუ ამ ჩარიცხვაზეც არაფერი გამოვიდა, მაშინ უკვე გავხსნი შემდეგი გლაციერსაც და თუ იქაც არაფერი არ გამომივიდა და უიღბლოდ დავრჩი, მაშინ აი ეხლავე განახებთ რაღაცას. აი აქედან ჩემ მეგობარს გავახსნევინებ ყუთებს, აქედან დამიგდო 100 არჩევი. უბრალოდ 100 არჩევი დამიგდო, ოღონდ იმისას არჩევი, რა ქვია, მითიკებისა რა. ხო და იქიდან აი ეს რაღაცეები ავირჩიე, 100 ცალი და არც მაყიდინა წესიერები და აი ეს პოპულარითები მაყიდინა და დამარტყმევინა. მოკლედ, ეხლა რო შემენახა, აი შემეძლო რომ ეს ჩანთა მეყიდა ან ეს მანქანა. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო უკვე და გემშვიდობებით ყველას და ნახვამდის.